ხალხო, სანამ ვიდრე დავიწყებ, მინდა გითხრათ, რომ არახის 94%-ს არხი არა გამოწერილი და ძალიან გეხვეწებით გამოვიწერეთ და წინასწარ მადლობა ყველას, ვინც გამოვიწერთ. გულში ხართ ყველანი. გამარჯობა. რაო ხართ კამანდა? მოგესალმებით მეგობრებო, მე ვარ ლევან ნორაკიძე, ალბათ უკვე იცით. დაგიბრუნდი ჩვენ შემდეგი ვიდეოთი. დღეს ჩვენ გვექნება ისევ eFootball-ი, იმიტომ რომ წინა ვიდეოდან მივხვდი რომ eFootball-ი ძალიან მოგწონთ. და სანამ დავიწყებთ ვიდეოს, ძალიან დიდი მადლობა მინდა ვუთხრა კოქსონას. აი ესეთი კომენტარის დაწერისთვის. ვინც არ იცით, მე YouTube-ის კეთება დავიწყე კოქსონას გამო და ვინც არ იცით კოქსონა ვინ არის, ალბათ eFootball-ის კამანდას გეცოდინებათ. ხო, მოკლედ, დღეს გვექნება eFootball-ი და eFootball-ში გვექნება ჩელენჯი. Only header challenge, რაც იმას ითვალისწინებს, რომ გოლის გატანა შეიძლება მხოლოდ თავით. და აბა წავიდეთ ეხლა, სანამ ვიდეო დაიწყება, არ დაიღუპეთ, დაალაიქოთ ეს ვიდეო, გამოაწვოთ არხი და ბარემ რამე კომენტარიც დაგვიტოვოთ. აბა წავედით და ნახოთ, იმედია შევასრულებთ ჩელენჯს. შემოვედით მეგობრებო და ამასობაში აპდეითის გამოსვლა ისე რომ მე არ ვიცოდი, რაღაცა საჩუქრები მოგვცა. ავიღოთ ყველაფერი და თუ რამე გასახსნელია უფასო გავხსნათ აუცილებლად. უცბად daily game-ი ვითამაშოთ. ეგ არის. დავსკიპოთ ეხა. და ტრეინ ლეველები მომცა მე მგონი. ეგ არა. ეგ არის ორი უფასო პაკი გვაქვს და 170 კოინი გვაქვს, შეგვიძლია ერთი გავხსნათ ისე. არა უფასო და ოპა! მქონდა ვიღაც კაი. რა კაი. დავაქვიქსელოთ. და კიდე ერთ უფასო გასახსნელი გვაქვს, დიდიე დროგბასი და აქ ხო იმენა დროგბა ვერ დავაგდე და ვერასდროს ვერ დავაგდებ ალბათ. გეხვეწები რა. არაფერია. რა თქმა უნდა. და მოდი აბა ვნახოთ Team of the Week-ში თუ რამე კაი ფეხბურთელები არიან და ამასაც გავხსნი. არა, ჯობია 100 კოინი შევინახოთ. ხო, ნუ გუნდი ისევ ისე გამოიყურება, არაფერი არ შეცვლილა. რა, აბა წავიდეთ ეხა. და ვნახოთ რას ვიღებთ. მედია შევასრულებ ჩელენჯს პირველივე თამაშში. სუპერსტარზე ვთამაშობთ, როგორც ხედავთ. წავიდეთ და აბა ვნახოთ რა გუნდი შეგვხვდება. მანტოვა რა გუნდია? ოი, რაღაცა არალიცენზირებული კლუბი იქნება. ეს ფორმები იყოს კაი ჯანდაბას. ხო, მოდი ჯერ ხუთზე ვინც არის ეგ ვნახოთ. კაი, ბა ძალიან. ეხა იცი რა ვშვები? კაჩე, only header challenge თუ გვჭირდება მაღალი ფეხბურთელები. აქ მესის მაგივრად იამალი გვინდა. მბაპეს მაგივრად შემოვიდეს ოსიმენი და როდრი შემოვიდეს პედრის მაგივრად და აბა ესე იგი შემადგენლობით წავიდეთ და იმედია მოვიგებთ. იწყება თამაში, გავაგორეთ და წავიდა. კვარაცხელია. წაწოდება. რონალდო პირველივე შეტევაში, ბიჭო! პირველივე შეტევაში 1-0 და ეს გოლი რა თქმა უნდა ჩელენჯში ითვლება, იმიტომ რომ თავით იყო გატანილი. ეს რა იყო ბიჭო? აბა არა, ეხლა მთავარია გოლი აღარ გავუშლოთ. ავტოგოლი იყო იმათი? ბიჭო, ავტოგოლი იყო თუ რონალდომ გაიტანა ეხლა. ხვიჩას კაი ჩაწოდება იყო, მაგრამ გოლი ვის ჩაეთვალა? აუ, ავტოგოლად ჩაითვალა. ეს გოლი ჩელენჯში არ ითვლება. კაი, ეხლა ერთი გოლი საკუთარ კარში უნდა გავიტანოთ. ო, მაგისთვის ჯერ ბურთი უნდა წავართვოთ. ეგ არის. 1-1. ეს იმიტომ ვქენი, რომ გოლის გატანა შეგვიძლია მხოლოდ თავით. ეს იყო ავტოგოლი და მით უმეტეს თავით არ იყო, ასე რომ ვარ და თავიდან როგორ გამიხარდა, გავაგოროთ, წავიდეთ ეხა ისევ. კიდე გვექნება შანსები, დარწმუნებული ვარ. კვარაცხელიას ჩაწოდება, მაგრამ არაფერი. აქ რობერტო კარლოსს აქვს ბურთი. აუტი გვაქვს. როდრი დაიკარგა ბურთი. მაგრამ აქვე დავიბრუნეთ. ჩავაწოდოთ. რონალდო ვერა, რა კაი მომენტი იყო. ჩელენჯი რო ყოფილიყო მაგას გავიტანდი და აქ კონჩეტევაზე წამოვიდა. დავიბრუნეთ ისევ. კვარაცხელია. დაიკარგა ისევ ჩვენი შეტევაა. გუნდოგანი, ლამინი, რონალდუ. რობერტო კარლოსი, ვიქტორ ოსიმენი! აბა რა, ბიჭო, ეს უკვე ნაღდად თავით იყო და ნაღდად ჩვენმა ფეხბურთელმა გაიტანა, ასე რომ ეს გოლი ჩელენჯით ითვლება და ჩელენჯს ვასრულებ ჯერჯერობით. ეხლა მთავარია გოლი აღარ გავუშვათ. შესანიშნავი ჩაწოდება რობერტო კარლოსი იყო და ვიქტორ ოსიმენმაც დააფინიშა. აბა რა, ბიჭო. ეგ არის, ეხლა მთავარია გოლი არ გავუშვათ. გააგორეს აქ. დაცვაზე გადავედით, იმიტომ რომ შეიძლება გაგვიტანონ და ძალიან არ გვაწყობს. ილქაი გუნდოგანი, ხვიჩა, ვიქტორი, ხვიჩა, ხვიჩა, რონალდოს დარტყმა, ნუ სამწუხაროდ აცდა ბურთი კარს. ოსიმენია ბურთით. ო, რატო ჭედავს? რობერტო კარლოსი, ხვიჩა, ისევ რობერტო კარლოსი, ჩაწოდება, რონალდუ! ვერ დაარტყა, შეუშალეს ხელი. ტრენტის ჩაწოდება ამჯერად. რონალდუ და ხარიხას ხვდება ბურთი თავს, ბურთი და ტაიმიც დამთავრდა, გადარჩა ძალიან მანტოვა. მოდი ცვლილებებიც გავაკეთოთ. რატომაც არა. მოდი შემოდის ამად დიალო და ხვიჩას ადგილად შემოდის ბრედლი ბარკოლა და ამ შემადგენლობით გავაგზავნოთ უკვე მეორე ტაიმი. და გააგორეს უკვე ბურთი. ტრენტი. დაიბრუნა ბურთი. ოპა, სახიბატო შეტევა. ლამინი, ოსიმენი. ვერ მოხერხდა სამწუხაროდ გოლის გატანა და კონტრშეტევის შანსი აქვს. უკან დააბრუნეს. რობერტო კარლოსი, ბიჭო რატო ჭედავს? ბრედლი ბარკოლა, ვიქტორ ოსიმენი, რონალდუ, იამალი, რონალდუს დარტყმა, მაგრამ დეკა დაიჭერს ამ ბურთს ხელებში. სახიფათო შეტევა აქვს მონტანას, მაგრამ ტრენტი ადგილზეა. ბარკოლა, აბა ვნახოთ რას იზავს. რობერტო კარლოსი ჩააწოდა. ბიჭო, დარტყმას თითია ვაცილე, რა კვერცხი ვარ? ვოჭველი გოლი იყო და დარტყმას თითია ვაცილე. აუ, შენი აქ გვაქვს შანსი. აუ, ის მომენტი რანაირად ვერ გამოვიყენე რა. აქ ლამინი იამალი. გვაქვს შანსი, მაგრამ ცუდი პასი გავაკეთე. ტრენტი. რონალდომ არა აქედან დარტყმას აზრი არ აქვს. ოპა, 10 წუთი დარჩა მატჩის დამთავრებამდე და ბურთი არის მონტანასი. რობერტო კარლოსს სახიფათოს მიაქვს ბურთი. შემდეგ პასი ჩაიჭრა. არა, გეხვეწები. რიცხვობრივ უპირატესობაში არიან. საღოლ ნოიერ, კი არა და პიკფორდ, საღოლ. მაგრა გადაგვარჩინა ეხა პიკფორდმა. და აქ დამთავრდა მატჩი. მოვიგეთ, ჩელენჯი შევასრულეთ. ეგ არის. მოვიგეთ, ჩელენჯი შესრულდა, რა თქმა უნდა. მატჩის საუკეთესო მოთამაშე გახდა ვიქტორ ოსიმენი, მეორე გოლის ავტორი. მოკლედ მეგობრებო, დღეისათვის სულ ეს იყო. არ დაგავიწყდეთ ვიდეოს დალაიქება, არხის გამოწერა და კომენტარის დატოვება თუ რა გინდათ რომ შემდეგში რა ჩელენჯი გადავიღო, თუნდაც რა თამაში. აბა ჰე, თქვენ იცით. Peace.